ავბომბეთ ჩვენი მოსახლეობა, რისი უფლება არც ერთ პრეზიდენტს არ გააჩნია. ჩვენ მეორე დღეს როგორ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა მთლიანობა ამ ქვეყნის. მე მინდა მთლიანობა ამ ქვეყნის და არ მინდა რომ არც ერთ პრეზიდენტმა დაბომბოს თავისი ტერიტორია და თავისი მოქალაქეები. იმ მომენტში პროვოკაციაზე აყოლება და შენ ტერიტორიაზე, შენ მოსახლეობაზე მასიური დაბომბვის დაწყება, ამას რა ქვია? უგუნურობა, გიჟი პრეზიდენტის ახეირება თუ რაღაცა უცნაური და გაუგებარი გარიგება. აგვისტოს ცხინვალში შეჭრის და ცხინვალის დაბომბვის ფაქტები, ეს საქართველოს მხარემ დაიწყო. ომი დაიწყო საუკუნის წინ რუსეთმა, ჩვენ იმ დროს ჩავერთვეთ რუსეთის პროვოკაციაში და წავედით ამ საომარ ვითარებაში, საქართველომ დაიწყო ეს ნაწილი საომარ ვითარების.